მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები. ეხლა მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა, უფრო სწორად ორაკული ლენორმანი ასეთ თემაზე: გაცნობის პერსპექტივა. ესეთი ლამაზი დასტა. და მეორე ესეც ლენორმანი. ეს დამჭირდება, იმიტომ რომ უფრო მომცრო დასტა. და დავატივა ამ სივრცეზე. ესე იგი, ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: გაცნობის პერსპექტივა. და დავსვათ ასეთ შეკითხვებს: ვინ არის ის? მეორე შეკითხვა: მისი ჩანაფიქრი? მესამე: სადამდე მიგიყვანთ ეს ნაცნობობა? მეოთხე: ტაროს რჩევა. და მეხუთე: საბოლოო შედეგი. ნახოთ ზოგადად როგორ ხედავს აი ამ ნაცნობობას. აბა ნახოთ ზოგადად როგორ ხედავს. აბა, რა არის ეს? რა ენერგეტიკა ტრიალებს? რა პოზიტივი ტრიალებს? ზოგადად როგორ ხედავს ლენორმანი აი ამ ნაცნობობას, ამ ურთიერთობას? გაცნობის პერსპექტივა, გაცნობის პერსპექტივა. აი ესე იგი, როგორც მესმის, მე ჯერ გაცნობა არ მომხდარა, ამ გაცნობის პერსპექტივა და შემდეგ აი ეს შეკითხები, რაც უნდა დავსვათ. გაცნობის პერსპექტივა. აბა ნახოთ. მოაპყარეთ ყურადღება დასტისკენ. როგორ ხედავს ამ გაცნობას, ამ ურთიერთობას, როგორ ხედავს? აჰა. აქედან გამომდინარე, ესე იგი, აი ამ ინფორმაციით ხედავს, რომ არ არის პერსპექტიული ეს ურთიერთობა. აბა ვნახოთ. შემდეგ ვნახოთ, ესე იგი, რა ხდება, აბა რა იმალება ამ ურთიერთობაში. გაცნობის პერსპექტივა. ძალიან მალევე ჩანს რაღაცა გზების გაყრა. გაშორება, აბა ვნახოთ. შეიძლება თქვენ იყოთ ზუსტად ის ადამიანი, ვისედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. აბა ვნახოთ, აი ეს პატარა დასტაც თუ გაამართლებს, ესე იგი, ამ თავარ, აი ამ პირველ ინფორმაციას, აი ამ გზების გაყრასთან დაკავშირებით. ვნახოთ, აბა მივყვეთ ახლა სქემის მიხედვით. პირველი: ვინ არის ის? ვინ არის ის? ბატონო. მეორე: მისი ჩანაფიქრი. მესამე: სადამდე მიგიყვანთ ეს ნაცნობობა? სადამდე მიგიყვანთ ეს ნაცნობობა? მეოთხე: ტაროს რჩევა ამ ურთიერთობაში თქვენთვის. ტაროს რჩევა. და მეხუთე: საბოლოო შედეგი. ნახოთ, აბა როგორ დამთავრდება აი ეს პერსპექტივა, ეს ყველაფერი მოიაზრება ამ შედეგში. ნახოთ, პირველი: ვინ არის ის? ვინ არის ის? აქ ჩანს ეს თვითონ არკანი შემცველია ძალიან ისეთი ნეგატიური ინფორმაციის. პრობლემასთან არის დაკავშირებული, ნეგატივთან არის დაკავშირებული, სიცივესთან არის დაკავშირებული და რაღაცა გადაულახავი, რაღაცა დაბრკოლება აი აქ ინფორმაცია. ვნახოთ მეორე, რა ხდება. აბა, მისი ჩანაფიქრი, ამ პიროვნების ჩანაფიქრი. ზოგადად ამ პიროვნების ჩანაფიქრი. აბა ვნახოთ ახლა.
მისი ჩანაფიქრი თქვენ ქალი ხართ, ქალი ხართ თუ ესე იგი არ ვიცი უკვე ახლა ვიზე საუბრობ, კაცია თუ ქალი? მოდით აბა ნახოთ ახლა. აი აქ რა არკანი ამოვა, რომ ვიცოდე, გავარკვიო, მე კაცისთვის საუბრობ თუ ქალისთვის საუბრობ? აჰა, ქალბატონია. ქალბატონისთვის საუბრობ, კი ბატონო. მისი ინტერესი თქვენს მიმართ, ქალური აქვს ინტერესი თქვენს მიმართ, როგორც ქალის მიმართ შეიძლება ქონდეს მამაკაცს. ნახოთ ახლა, სადამდე მიგიყვანთ ეს ნაცნობობა. ეს არ არის გულწრფელი ურთიერთობა. ეს არის პიროვნება, რომელიც ბოლომდე არ იხსნება თქვენთან და მას ჩაფიქრებული აქვს რაღაცაზე და ესეთი მზაკვარი, უფრო სათავისო ინტერესები ამოძრავებს. ნახოთ შემდეგ მეოთხე ტაროს რჩევა. მოდით ახლა სანამ ტაროს რჩევაზე გადავალ. მე აქ მაინტერესებს თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ ეს ხართ თქვენ. თქვენი გრძნობები შემოკარგვა, გამოვიდა ესეთი, თქვენ ფიქრობთ, რომ ეს წაგიყვანთ ცოლად, რომ დაოჯახდებით. როგორ დაიჯერეთ ეს, როგორ შემოკარგო, როგორ შეძლო ამ პიროვნებამ ესე თქვენი დაჯერება? თუმცა არ მიგვირს, როცა ადამიანს, როცა მამაკაც, საერთოდ მამაკაცი ზოგადად, ეხლა მამაკაცებმა არ მიწყინოთ და არ გამიბრაზდეთ, მაგრამ ზოგადად, საერთოდ სამყაროში, მამაკაცი არის უფრო მონადირე, ეს ბუნებრივია, მონადირეა. ეს რომ არ იყოს, მაშინ კაცობრიობა ვერ გამრავლდებოდა პლანეტა დედამიწაზე. ხო და როცა მამაკაცი ხედავს ლამაზ ქალბატონს, ის ყველანაირად ცდილობს, რომ მასთან დაამყაროს კონტაქტი. ხო გესმით? ეს ბუნებრივი მოვლენა, ბუნებრივი. ეხლა თქვენ აი ამ ურთიერთობას გაასერიოზულებთ თუ გართობით შეხედავთ, ეს უკვე თქვენი საქმეა. უბრალოდ უნდა იცოდეთ, რომ მამაკაცი საერთოდ ზოგადად, მისი ორგანიზმი, მისი მისწრაფება ლამაზი ქალის მიმართ არის მიმართული იმისკენ, რომ მან დაამყაროს კავშირი აი ამ ქალბატონთან. და აქ ჩანს, რომ თქვენ ეს ყველაფერი ძალიან სერიოზულად გაქვთ მიღებული, სერიოზულად მიიღეთ და როიტყვენ გეგმავდით. აბა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი ამ ურთიერთობაში მაინტერესებს. თქვენი ჩანაფიქრი ახლა საით მიდის? აბა ეს თქვენი სურვილი, ეს თქვენი ჩანაფიქრი. ა ბატონო, თქვენი ჩანაფიქრი მიდის რაღაც ილუზიებში, იმყოფებით, რომ თქვენ ასე იქნებით, რომ თქვენ დაოჯახდებით მასზე და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ მისი ჩანაფიქრი. ნუ მისი ჩანაფიქრი აგერ ამოვიდა, ეშმაკუნა კუდიანი მელაკუდა და აბა ვნახოთ მისი ჩანაფიქრი. ა ბატონო, აი მისი ჩანაფიქრი აი ასეთია ფიქრებში, მისი მზაკვარი და ნეგატიური დამოკიდებული, ნეგატიური კი არა, აი როგორიც მას ჰქონდა ჩაფიქრებული ინტერესი თქვენთან მიმართებაში, რომ რაღაცა მიიღო თქვენგან სარგებელი და თან ამავე დროს მხდალი, ძალიან ფრთხილი და ჭკვიანი. ვნახოთ აბა შემდეგ ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ვნახოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა, რა თქმა უნდა, ამ ურთიერთობას პერსპექტივა არ აქვს. და ეხლა ვნახოთ ჩვენ ტაროს რჩევა, ხო? ტაროს რჩევა ვნახოთ აბა თქვენთვის. ტაროს რჩევა ჩემოკარგო თქვენთვის. შეინარჩუნეთ სიმშვიდე და გადაიტანეთ სხვა რამეზე ყურადღება, საქმეზე გადაიტანეთ ყურადღება. აბა ვნახოთ ახლა გამოსავალი ამ ურთიერთობაში არის მესამე პიროვნება, რომლისგანაც მოდის ძალიან კარგი გადასარევი ინფორმაცია. მესამე პიროვნება ჩანს, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, აი ნახეთ, სერიოზული, აი ეს უკვე სერიოზული ურთიერთობა ჩანს, რომელსაც უნდა თქვენთან, აი რომელსაც მართლა გულით უნდა ხართ თქვენ.
და არა ისე როგორც ამ პიროვნებას გესმით? აი ეს მესამე პიროვნება ვიღაცა შემოდი. შეიძლება ეს პიროვნება იყო თქვენს ცხოვრებაში, მე მგონი სავარაუდოდ მე მგონი იყო. და აი შემოდის რო თქვა წინაპლანზე. ახო, აი ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი. მოდით ნახოთ ახლა მეორე ვარიანტია. დამავიწყდა თავიდან მეთქვა რომ ორ ვარიანტად გაიშლება ნენორმანი ამ საკითხზე. ეგ გაცნობის პერსპექტივა. გაცნობის პერსპექტივა მეორე ვარიანტისთვის. ნახოთ როგორ ხედავს ლენორმანი აი ამ ჯერ რომ არ გაგიცნიათ ეს პიროვნება და როგორ ხედავს აი ამ გაცნობის პერსპექტივას, როგორ ხედავს თლიანად აი ამ ურთიერთობას თავიდან ბოლომდე, ზოგადად როგორ ხედავს. პირველი ვარიანტი ხო დაინახეთ რა გამოჩნდა, გზების გასაყარი, გზაჯვარედინი და ბოლომდე მართლაც ესეთი იყო ესეთი ინფორმაცია. აბა მოდით ნახოთ მეორე ვარიანტს, როგორ დაინახავს გაცნობის პერსპექტივა. მოაბყარით ყურადღება აქეთ. აქ ამოხვედით თქვენ, აბა ვნახოთ თქვენ ხართ, მაგრამ აბა ვნახოთ რასთან დაკავშირებით და როგორ აბა ვნახოთ თქვენ და აი აქ არის გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა, აი ესეთი ჯერ მოვლენებს არ გავუსწრებ წინ და აი ამას ესე გვერდით გადავდებ და მე ბოლოსში გახსენებთ თუ აქაც გამართლდება აი იგივე ინფორმაცია. ნახოთ. ესე იგი, ვინ არის ის? ლენორმანი გაიშლება სქემის მიხედვით. ვინ არის ის? მისი ჩანაფიქრი. სადამდე მიგიყვანთ ეს ნაცნობობა? მეოთხე ტაროს რჩევა. მეხუთე საბოლოო შედეგი. აი ეს საბოლოო შედეგი. პირველი. ვინ არის ის? ნახოთ. ვინ არის ის? Ну, აქ ჩანს ძალიან ისეთი ჯანსაღი აზროვნების ადამიანი, ჯანმრთელი აზროვნების ადამიანი, საღი, ასე ვთქვათ, აი რაღაც მრავალმხრივი უნარების ადამიანი, რაღაც შემოქმედებით უნარიანი, შეიძლება იყოს ფინანსურად ძლიერი, აი რაღაცით ძლიერი ადამიანი, რაღაც კომპეტენტური პიროვნება რა, რომ აი გამოსაჩენი პიროვნება საქმეშიც და ყველაფერში. მეორე ვნახოთ რა ინტერესი, არა, ეგიცამით. მეორე, აა, მისი ჩანაფიქრი. მისი ჩანაფიქრი აქ ჩანს თქვენთან ურთიერთობა პირდაპირ ამოვიდა. მისი ჩანაფიქრი, აი ნახეთ, ურთიერთობა თქვენთან, მაგრამ აი ახლა ეს ურთიერთობა როგორი ურთიერთობაა, საინტერესოა? როგორი ურთიერთობა? რასთან არის? ნამდვილად რა გულწრფელია ეს ურთიერთობა მისი მხრიდან? აბა ვნახოთ, გულწრფელია. ჯერჯერობით ამოდის მესიჯის სახით, მესიჯების სოციალურ ქსელში და ისე. როგორც მეგობარი, კი ბატონო, ამოდის ძალიან კარგად. შემდეგ კარგი მეგობრული ურთიერთობა და ამავე დროს იცით როგორ ძალიან ფრთხილი, იცით ფრთხილი დამოკიდებულება აქვს ამ ურთიერთობასთან, რომ რამე არ გაეპაროს. აი ნახეთ, ძალიან ფრთხილი დიპლომატიური დამოკიდებულება აქვს თქვენთან მიმართებაში. მოდით ნახოთ ახლა მესამეზე გადავიდეთ. მესამე, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? ნახეთ, ეს არის კარმული ურთიერთობა და ეს არის გამაფრთხილებელი არკანი. გამაფრთხილებელი არკანი
რომელიც გაფრთხილებთ თქვენ, რომ ფრთხილად იყოთ ამ ურთიერთობაში, რამე არ შეგეშალოთ. Რამე არ შეგეშალოთ, ნახოთ, რა შეიძლება შეგეშალოთ მაგალითად. Მაგალითად, რა შეიძლება რომ შეგეშალოთ. ხო, აი რაღაც იცით რა არის, ძალიან არეცადოთ მის ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, უხეშად რომ ვთქვათ, ცხვირის ჩაყოფა, ეს არ უყვარს ამ ადამიანს. Ძალიან მისი ცხოვრების გაქექვა, აგრეთვე ძალიან არ უყვარს კიდევ რა დარიგებები და ესეთ რაღაცნა ნუტყვიან მის ნებართვის გარეშე მის ცხოვრებაში შეჭრა. აი ესეთი რაღაცები არ უყვარს და არ მოსწონს, ამიტომ ეს გაითვალისწინეთ. ეს იყო მესამე და აი რა შეიძლება გამოიწვიოს დაუშვათ აი ამ ამან. რა შეიძლება გამოიწვიოს? Არა, ისეთი არაფერი მაგალითად. კი ბატონო, კი ბატონო, მაგრამ ზოგადად რო გაითვალისწინოთ, არ მოსწონს ეს. ეს გაფრთხილება ამოვიდა და იმიტომ. ზოგადად თქვენი ურთიერთობა ერთი შეხედვით ბედნიერია. კი ბატონო, ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ. ვნახოთ ახლა ტარო რას გირჩევთ თქვენ. ტარო გირჩევთ, რომ გაქვთ საკმაოდ ძლიერ ადამიანთან ურთიერთობა. ძლიერ პიროვნებასთან, როგორც ენერგეტიკულად, ასევე და თქვენი წინდაუხედავი, თქვენი რაღაცა წინდაუხედავი საქციელის გამო შეიძლება არ ვიცი რა, აი რაღაცა არის, რაღაც შეიძლება თქვენ შეცდომა დაუშვათ ამ ურთიერთობაში, რაღაც ისეთი, რომ აი ამ ურთიერთობის დასრულების მიზეზი გახდეს. მაგრამ აქვე ვამბობ, თუ დიდი სიყვარულია, რამ შეიძლება რომ ეს დაარღვიოს, ესეთი სიყვარული, ხო? როცა დიდი სიყვარულია, იქ მიტევებაც დიდია, ხო? დიდი დოზებით ხდება. აი რაღაცა ხდება ამ ურთიერთობაში, რომ აი პირდაპირ გაფრთხილება, ტაროს რჩევა, ტაროსგან გაფრთხილება მოდის ასეთი, რომ ფრთხილად იყოთ ამ ურთიერთობაში. ეს არ არის ჩვეულებრივი პიროვნება. ეს არ არის ხელწამოსაგრავი ადამიანი. მასთან თუ გინდათ რომ ეს პიროვნება შეინარჩუნოთ, უნდა იყოთ ფრთხილად, ძალიან მოზომილი სიტყვით და საქციელით. მე საბოლოო შედეგი, აბა ნახოთ რა არის ეს. საბოლოო შედეგი გამოსავალი. საბოლოო შედეგი ჩემოკარგო. ამ ურთიერთობას, ნუ ეხლა არ მინდა რომ წინასწარ ეხლა გავასწრო მოვლენებს, თქვენ თვითონ ძალიან გთხოვთ, რომ ფრთხილად იყოთ, შეინარჩუნეთ ურთიერთობა, ხო შეიძლება, ხო? ამიტომ მოდით, აი ამ ბოლო პასუხს ჩემთვის შევინახავ კარგით, აი ასე მოვიქცეთ. ეხლა დასაწყისი თუ ვინმეზე რეზონირდა, აი აქამდე ბოლომდე მოვედი, ხო? მოდით აი ამას მე ჩემთვის შევინახავ და არ გეტყვით. თქვენთვისაც ნათელი იქნება, როგორ და რანაირად წარიმართება ეს თქვენი ურთიერთობა და არ არის საჭირო რომ ჩემგან გაიგოთ. მოკლედ აი ასე გაიშალა მეორე ვარიანტი. და თქვენს წინაშე იყო ლენორმანი. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, რომ მიყურეთ და მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, გამცემისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. აგრეთვე შეგახსენებთ ტაროს პერსონალურად გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, Facebook-ზე დამიმატეთ. ეს ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთ, ის აპლიკაციები, WhatsApp-ი, Viber-ი და ეს ყველაფერი წერია მანდ. და მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ეს ვიდეო აქტუალური არის ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას, აი ამ სათაურით, გაცნობის პერსპექტივა. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. ჩემო კარგებო, მომავალ შეხვედრამდე.